მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით არხზე ვიდეო ლესონს. მე ვარ მიშო და დღევანდელი ვიდეო გაკვეთილით მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ შეგვიძლია სრულიად უფასოდ და ძალიან მარტივად PDF ფაილთან სამუშაო პროგრამის გადმოწერა. PDF ფაილთან მუშაობაში კი იგულისხმება მეგობრებო PDF ფაილის გახსნა, მისი რედაქტირება, კომენტარის გაკეთება, მონიშნის გაკეთება, ფაილის ხარისხის შეცვლა, სხვადასხვა დოკუმენტის PDF ფაილად გადაკეთება, უშუალოდ PDF ფაილის სხვადასხვა ხარისხის დოკუმენტად გადაკეთება, რამოდენიმე, ასე ვთქვათ, პატარა PDF-ის ერთ დიდ PDF-ად გადაკეთება და დიდი PDF-ის დაყოფა. აი ეს ყველა ფუნქცია რომ გქონდეს ერთ პროგრამას, აი ესეთი პროგრამის დაყენება მინდა მე თქვენ გასწავლოთ და რაც მთავარია Adobe-ს პროდუქციისგან განსხვავებით სრულიად უფასო, რომელსაც არ სჭირდება არანაირი დამატებითი სამუდამო ლიცენზიის შეძენა, რომელიც ძალიან ძვირი აქვს Adobe-ს, ან კონკრეტული ეგრეთ წოდებული subscribe ვერსიის დაყენება, ანუ ყოველთვიური გადასახადის დაყენება. ამ პროგრამის გადმოსაწერად ჩვენ გვჭირდება რომ გავხსნათ ბრაუზერი და შემდგომ საძიებო სისტემაში უნდა ჩავწეროთ PDF Gear. შემდგომ დავაჭიროთ საძიებო სისტემას და მოგვიძებნის აი ესეთ ოფიციალურ ვებ-გვერდს. გადავიდეთ ამ ოფიციალურ ვებ-გვერდზე, დავაჭიროთ free download. დაველოდოთ რამოდენიმე წამი. ესეც ასე, როგორც ხედავთ, ძალიან მარტივად მორჩა გადმოწერის პროცესი. ეხლა კი დაგვრჩა მხოლოდ და მხოლოდ დაყენება. დაყენებისათვის გვჭირდება, რომ საინსტალაციო პაკეტი გავხსნათ. შემდგომ ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ენა, რომელ ენაზეც უნდა იყოს ინტერფეისი. აქ არის მეგობრებო გერმანული, ინგლისური, ესპანური, ფრანგული, იტალიური, ჰოლანდიური პორტუგალიური და რუსული. შემდგომ თუ არ ვცდები, ჩინური და კორეულიც არის. ჩემ შემთხვევაში მე ვირჩევ, რა თქმა უნდა, ინგლისურ ენას, ვაწვევით OK-ს next, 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 next და install საბოლოო ჯამში. ძალიან მარტივი დაყენების პროცესია, არაფერი დამატებითი, ასე ვთქვათ, ღილაკის შეცვლა, დამატებითი ფუნქციონალის შეცვლა არ გჭირდებათ მეგობრებო, სტანდარტულად ყენდება C დისკზე, არანაირი დამატებითი პროგრამა ამას არ მოყვება. რის გამოც შეიძლება შიში გქონდეთ, რომ რაიმე იყოს გასათიში, არაფერი ზედმეტი ამ პროგრამას არ მოყვება. როგორც კი დავაყენებთ, იხსნება ოფიციალური ვებგვერდი და გვაუწყებენ, რომ პროგრამა დაყენებულია. ამის შემდგომ ჩვენ შეგვიძლია უშუალოდ ეს პროგრამა ჩავრთოთ. და აი აქ ხედავთ მეგობრებო ფუნქციონალს. პირველი ეს არის ჩვეულებრივი PDF ფაილის გახსნა, PDF ფაილის შექმნა, PDF-ის Word-ად გადაკეთება, Word-ის PDF ფაილად გადაკეთება, ფოტოების PDF ფაილის ფოტოებად გადაკეთება, ფოტოების PDF-ად გადაკეთება, დიდი ზომის PDF ფაილის ზომაში შემცირება, ფაილების შევსება, ინფორმაციის დამატება, PDF ფაილების გაერთიანება და დიდი PDF ფაილის დაყოფა. აი ესე ძალიან მარტივად შეგიძლიათ თქვენ ამ შესანიშნავი პროგრამის აბსოლუტურად ნებისმიერი ფუნქციონალის გამოყენება მეგობრებო, რაც მთავარია სრულიად უფასოდ. ეს პროგრამა არ საჭიროებს დამატებით თანხას, არ საჭიროებს რაიმე სახის ლიცენზიის შეძენას, არ არის trial ვერსია და 30 დღეში არ მოხდება გარკვეული ფუნქციების დაბლოკვა. არის სამუდამო ღია კოდის მქონე სრულიად უფასო პროგრამა. დღეისათვის სულ ეს იყო, რაც თქვენთვის მინდოდა შემომეთავაზებინა და მეჩვენებინა. ვიმედოვნებ, რომ მოგწონთ ჩემს არხზე განთავსებული კონტენტი და ზოგადად ჩემი არხი. თუ რომელიმე თქვენთაგანს გექნებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირდეთ ჩემი სოციალური ქსელის დახმარებით. მე კი შევეცდები, რომ თითოეულ თქვენთაგანს შეძლების დაგვარად დაგეხმაროთ. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის.